ტექნიკურ დეტალებზე საუბრზია მე თავშე ვიკავებ ბუნებრივი ახლა სახელმწიფო საფრთხეების ნორმების დარღვევაზე მიმდინარეობის გამოძიება ამ საკითხს სწავლობენ ახლა სწორედ ექსპერტები გამოძიებლები და ჩვენი ამოცანა რაც არის სრულად შევიწყოთ ხელი ამ გამოძიებას თვითონ სასტუმროს ადმინისტრაციას დაინტერესებულია რომ ყველა მიზეზი სწორად იქნას დადგენილი და შემდეგ ეს მიზეზები იყოს აღმოფხული სასტუმროს ადმინისტრაცია ნამდვილად არ გაურბის არც სამართლებრივ არც მატერიალურ პასუხისგებლობას რაც შეეხება დაკითხვებთან დაკავშირებით თქვენ შეკითხვას მიმდინარეობს გამოკითხვები ყველა ჩვენი თანამშრომელი ვინც კი დაბარებული იქნება ნებაყოფლობით ცხადდება რა თქმა უნდა საგამოძიებო სამსახურში